მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვართ Skin Club-ზე, როგორც ხედავთ, დეპოზიტზე გვაქვს $1000. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, აღწერაში ინოვა ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადაყვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ 12% ზემოდან. აგერ არის ჩასარიცხი მეთოდები, skin თუ დაადეპოზიტებთ დაგერიცხებათ ეგრევე თუ გვაქვთ ვერიფიკაცია საიტზე გავლილი და რავი დალში კი იცით რითი არის დეპოზიტები. ვნახოთ ეს რა გამოგვივა, $1000 გვაქვს, 4700 გვაქვს სკინების სახით, ესეთი ხელთათვანი დავაპგრეიდე წინა ვიდეოში, ვისაც გახსოვთ. ვნახოთ დღეს რას ვიზავთ. მოდი დავიწყოთ. კომენტარებში რამოდენიმეჯერ დამიწერეს ადრე და სულ მავიწყდებოდა, რომ გამეკეთებინა ერთი ბეთლი, რომელშიც იქნებოდა ერთნაირი ყუთები, ანუ ყველა ყუთი იქნებოდა ერთნაირი და მოდი ერთი გავაკეთოთ რამე იაფიანი ყუთის ბეთლი, სადაც ყველა ყუთი იქნება ერთი და იგივე. უბრალოდ რომელი ყუთით ჩავდოთ, აი, მოდი აქ ვნახოთ ჯერ რა გვაქვს ჩვენ მონიშნული. ერთი 10 ცალი რო ჩავდოთ რა. ძვირიანი არა, იაფიანებში გვაქვს SK Pro, მაგრამ SK Pro-ს ჩასვლა მე არ მინდა. რამე ისეთი სხვა case ჩავსვავდი რომელიმეს, აი გადავავლოთ მოდი თვალი ერთად. ისეთი კეისი რამე რაც ხან აგდებს. ბიჭო, ეს კაი კეისი, მაგრამ ძალიან გააძვირეს. თან არა მგონია რამე დააგდოს ისეთი, რომ ჩვენ გაგვისწორდეს აქა. კარგი. მე მგონი ისევ SK Pro-ზე უნდა წავიდეთ. ბიჭო, აი მაგალითად Factory New რო ჩავსვა, არ იქნება ცუდი ვარიანტი. ეს ჩავსვათ 10 ცალი. დაჟე 15. 15 ეს გავაკეთოთ. რამდენი დოლარისაა სულ? 532 დოლარისაა. საინტერესო იქნება და ვნახოთ რას ვიზავთ რა. კაი, ეს ექსკლუზივები იყოს, free weight-ი იყოს, sharing და რაღაცები არ გვინდა, წავიდა. 8-1-ს უგებ ამბობთ, ანუ წავაგებთ. ვნახოთ აბა 15-ვე ერთი და იგივე კეისი რას იზავს. და ვაფშე 500, აუ ნახე ექსკლუზივი დაუგდო ამის რები დევს აქ ექსკლუზივში, აუ. ძალიან კიდევ კაი, ძალიან ძვირი არ დააგდო, მაგრამ ეს კეისი რაღაცა ატრაკებს. რავი, ამოვქარჩოთ რა, გვაქვს რაღაც დრო, შანსი რაღაც აქ. ვაგებთ რა, ერთი 50 დოლარს ვაგებთ, მეც თუ არა, 60 დოლარს კაი. რამე გვინდა ჩვენც. ნახე კიდე ექსკლუზივი დაუგდო, რა უნამუსობაა პროსტა ხალხო. ორი ექსკლუზივი დაუგდო და მე არაფერს არ მიგდებს. სამი კეისი დაგვრჩა. ნუ 8-1-ს რო უგებ ბოტს, ეხა მომიგებს აბა რას იზავს. გამიგლიჯა თავი. რავი, დანა დამიგდე რამე და წავაგეთ. პროსტა რამდენი წაიღო მაინტერესებს. ჯამ 758 დოლარი წაიღო, ესე არხეინად წყნარად დამპალი ეს. კაი. გადავიდეთ ჩვენ კეისებზე, სადაც 476 დოლარი დაგვრჩა და ვნახოთ რას ვიზავთ. Factory News რო აღარ გავხსნი, ალბათ იცით და მოდი გავხსნათ ჩვენ Major-ი ერთი ცალი. და დავაგდებთ კალაშნიკოვს. მაგრამ Factory New-ა. 18 დოლარიანი დამპალი ღორი. გავითილთე. კეისების გახსნაში თუ გავითილთებოდი, არ მეგონა. აი ეს ამოვაგდოთ აქედან ეს Factory New, всё, აღარაა ჩვენი კეისი, დავაი აქ ნახოთ აბა ჯუჯუცუ. ჯუჯუცუში დავაგდეთ AWP minimal wear Fever Dream. რა ღირს? 18 დოლარი. რა, ყველაფერ 18 დოლარის არანაირად ვაგდებ, რა ხდება? აბა Galactic Face. ახაც 18 დოლარიანი დავაგდებ. 18, 18. 18 დოლარი ღირდეს რა. ო, 53 ღირს.. კარგი, მოდი მაშინ, ბიჭო, ეს არ გამიხსნა კაი ხანია, როგორ გაძვირებულა ეს ქეისი? შეხედე შენ, 78 დოლარი. ჩემ ქეისს გავს. ესე იგი 1.50 დოლარი? 87-ო, მშვენიერი. პროფიტი გვაქვს ამ ქეისში. 206 დოლარი დაგვრჩა. კაი, დოპლერ ფაითი თუ მელშტორმ? მოდი მელშტორმი. ნახე რეებს აგდებს. ესეც კაი ფასი ექნება, მინიმალური არის, არ ღირს იაფი. 96 დოლარი, ესეც პროფიტია ასე თუ ისე. და 123 დოლართ მე რას გავხსნი ახლა, რომელიმე დანის ქეისს გავხსნი, აი აქ დაბლა რომლებიც არის. მაგრამ რომელი გავხსნა? სად არის? აგე რა. ფლიპი გაუძვირებიათ ისევ, ჩვენ გვაქვს 123 დოლარი, 123 დოლარად რა მოგვდის? 150 ფლიპ ნაიფ, მოდი ბაიონეტს გავხსნი, გვაკლია 12 დოლარი. აგერ ეს გავსყიდოთ და გავხსნათ ბაიონეტი. ისეც მოგვდის, მაგრამ ბაიონეტი გავხსნა შემდგომ. ექსკლუზივი დააგდე, ექსკლუზივი, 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 არც გაუვლია ექსკლუზივი, თავში აქ ამას ექსკლუზივი. ოპ, ოპ, ოუ, კარგი რა. 105 დოლარი რატო შესაძლოა ხალხო? ამას ექსკლუზივი არ ქონია. კაი. 352 დოლარი. 2000-ში რო გადავცვალოთ, რამდენი პროცენტია? 15. აქ ხო დავაგდე წინაზე ხალხო, გახსოვთ? გემახსოვრებათ. მე შემიძლია ხა კიდე ერთი რაღაცა ვიკისრო ესეთი. მაგრამ მინდა რო? ეს დანა არ მინდა, ესეთი გვაქვს. მანდი ბაიონეტი ვერ დავაგდეთ, ბაიონეტში იქნებ გაგვიმართლოს 15.7, ნუ თითქმის 16%. სად დააგდებს? უცბად დატრიალდა, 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 დატრიალდა და მოვიდა სადაც აი აქ მგონია რა. აი ეს. დავაი რა, დააგდებს, აგდებს, არ დამიძირდა სხვა კიდე, რამეს არ ვაგებდი მე. ვაიმე! მეთქი ჩავიდოდა. რა ცოტა დამაკლდა ბიჭო. არა უშავს, მე ძალიან ვიხარ ისე. მართალია იმ ქეისით აღარასდროს აღარ გავაკეთებ ბეთლს, მაგრამ მანაც ვისწავლეთ ჭკუა, აქეთ რაღაცეები, იმას ვქენი რა ქვია, კინა დავაგდე და ესე რა. კაი, არა უშავს, დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ ხი გამოიწერეთ. ასე ჩემი პრომო ლინკი იქნება, რომელზეც თუ გადახვალთ, მე ჩემ დეპოზიტი დაგერცხება 12% ზემოდან. მე დღეს დაგემშვიდობებით და მომავალ ვიდეომდე. პოკა.